טובה. סאוס נבוס חברים, תגשמי לובה, ציטוט פריס למפרי. תגשמי לובה, סאוס נבוס חברים, תגשמי לובה, ציטוט פריס למפרי. סאוץ נבוס חברים, תגשמי לובה, ציצוץ פליס למפרים. תגשמי לובה, סאוץ נבוס חברים, תגשמי לובה, ציצוץ פליס למפרים. תגשמי לובה, סאוץ נבוס חברים, ღონისძიება დედამიწის დღე. ღონისძიების ავტორია ქალბატონი მარიკა ბალიაშვილი და ქალბატონი მაია ახალკაცი, ასევე შემოქმედებითი ჯგუფი. დედამიწის დღე საყოველთაოდ აღიარებული ღონისძიებაა. ღონისძიების მიზანია მოსწავლეებს ვასწავლოთ ჩვენს პლანეტაზე ზრუნვა. ეს იქნება ნაგვის გაწმენდა, ხეების დარგვა, რომელიც ხელს შეუწყობს გარემოს იყოს ჯანსაღი, სადაც ჩვენ ცხოვრობთ. ნახატების შექმნით კი მოსწავლე ახალგაზრდებში მოხდება შემოქმედებითი უნარების განვითარება, გუნდური მუშაობის პრინციპის შესწავლა და შემეცნებითი დონის ამაღლება. მადლობას უხდით მობრძანებისთვის დამსწრე საზოგადოებას და მოწვეულ სტუმრებს. ასევე მადლობა გვერდში დგომისთვის ახალგაზრდობისა და კულტურის განვითარების განყოფილების უფროს ქეთევან იარდალაშვილს. დღევანდელი ღონისძიებაში ყველა მოსწავლეს და მონაწილეს გადაეცემა სიგელი. საუკეთესო ნახატისთვის და გუნდს ასფალტზე საუკეთესო ხატვისთვის შეაფასებს და დააჯილდოვებს კომპეტენტური ჟიური. გამარჯვებულები კი მაისის თვეში საბუნებისმეტყველო მუზეუმს ექსპერიმენტორიუმს დაათვალიერებენ. მადლობა. Thank you.
ჩემი და უჩას დარგული. ნახეთ როგორ გაიხარებს.
დასასრულს მიუახლოვდა და ახლა კი გამოვაცხადებთ გამარჯვებულებს. ეს არის მეცხრე სკოლა. ნინო ოთინაშვილი, დავაჯილდოვებთ სიგელებით მონაწილეებს. თემურ გალუსტიანცი, ნათია ვართუმაშვილი, მარიამ შალამბერიძე და მარიამ ჭავჭავაძე. ასევე მეხუთე სკოლა, ნატა მენაბდიშვილი, ლიზი ლაცაბიძე, მარიამ ოსოშვილი, ანი ქერდიკაშვილი, მარიამ ოსოშვილი, ელენე ქოსიანი. გამოფენაში ვინც მიიღო მონაწილეობა, დავაჯილდოვებ მათ. მეორე სკოლა, ეთერ მეტრეველი. მეშვიდე სკოლა, ნატალი მუზიაშვილი. მეხუთე სკოლა, ლია ტერაშვილი. სკოლა თამარიონი, ზაქარია მაზმიშვილი. მეხუთე სკოლა, მაკა ოქროპირიძე. მოგზანდეთ პირველი სკოლა. მეშვიდე სკოლას ხო წარმომადგენენ ჩვენთან. მე-12 სკოლის წარმომადგენლებს ხოთ. და მეორე საჯარო სკოლის წარმომადგენელი. და მეათე საშუალო სკოლა,
ასევე გადაეცემათ ანი ქერდიკაშვილს. არ არის. ნატა მენაბდიშვილს. And then it's not so strange.